ჩემი აზრით, მსახიობობა არის ძალიან საინტერესო პროფესია, იმიტომ არ ვამბობ ამას, რომ მე თვითონ მსახიობი ვარ. ყოველ სპექტაკლზე მუშაობა, ყოველ როლზე მუშაობა არის ძალიან საინტერესო. თვითონ ეს მსახიობა არის ძალიან მრავალფეროვანი პროფესია. როდესაც გამოდივარ სცენაზე, დანოტოს, როდესაც ხალხი მიყვება, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ხალხისთვის მუშაობთ, ვცდილობთ, რომ ხალხი ნასიამოვნებით და კმაყოფილი წავიდეს. ყველა როლი არის თავისებურად რთული. ანუ ის რომ მარტივად გავაკეთე და რაღაც არ არის. ყველა როლს აქვს თავისებური სირთულეები, ყველა როლი თავისებურად საინტერესოა და თვითონ ეს პროცესი, როდესაც როლზე მუშაობ, აი თვითონ ეს პროცესი არის ძალიან საინტერესო.